BMG. სახალხო საბანკო უნებათა ღელვა გრძელდება ფინანსთა მინისტრის განცხადებები შეხვედრა ბანკებთან და ანონსებული რეფორმა საწყის კაპიტალზე როგორ აფასებს მიმდინარე მოვლენებს ერთ-ერთი წამყვანი ბანკის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცრიკიძე რამდენიმე წუთში საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. საქართველოში მიმდინარე და დაგეგმილი ეკონომიკური რეფორმები როგორ აფასებს საერთაშორისო სავალუტო ფონდი ქვეყნის განვითარების გზას და რა გამოწვევებზე საუბრობს ორგანიზაცია სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელი მერსედეს ვერა მარტინი პასუხობს საქმის კურსის შეკითხვებს. ექსპორტის საკრედიტო სააგენტოს შესაქმნელად პარლამენტმა მუშაობა დაიწყო რა შენიშვნები აქვს კანონმდებლებს და ექსპორტიორებს ელენე გოგბერაშვილი დეტალებით. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუწყობთ. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93-სა და 5-ზე, 102-სა და 8-ზე. ფინანსთა მინისტრმა კომერციული ბანკების წარმომადგენლები გუშინ წავიკითხებზე პასუხების გასაცემად დაიბარა. საუბრის ძირითადი თემა სასტარტო კაპიტალის რეფორმა და ამ გზით მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების ხელშეწყობა იყო. მამუკა ბახტაძეს მიაჩნია, რომ ეს ყველაფერი თამაშის სამართლიანი წესების დაცვით მიიღწევა. შეხვედრის შემდეგ მედიამ 2-3 ბანკის წარმომადგენლები შეიძლება ითქვას გამოიჭირა, თუმცა დეტალური ინფორმაცია, რაზე ისაუბრეს ბახტაძესთან, ვერ მიიღო. განმარტებები ჟურნალისტებთან არც ფინანსთა მინისტრმა ისურვა. ჩვენ ახლა გადაცემაში ვეცდებით გავიგოთ რას გულისხმობს სასტარტო კაპიტალის რეფორმა და თამაშის რა წესებზე მიუთითა მინისტრმა ბანკებს. ექსკლუზიურად საქმის კურსის კითხვებს TBC ბანკის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცრიკიძე უპასუხებს. მოგესალმებით. ვახტანგ, მადლობა რომ გამონახეთ და მოხდით ჩვენთან. მართალია პირადად თქვენ გუშინ შეხვედრას არ ესწრებოდით, როგორც ვიცი და თქვენი მოადგილე იყო ადგილზე ფინანსთა მინისტრთან, მაგრამ მაინც პირველი კითხვა აქ უნდა დავსვათ, აი ამ ფორმატში, აი ამ მიმართულებით საბოლოოდ რა გითხრათ, ასე ვთქვათ, თქვენც მოგმართავთ ასე პირდაპირ მიუხედავად იმისა, რომ არ იყავით შეხვედრაზე, რა გითხრათ მინისტრმა ბანკებს, ანუ ამოხრუჭებთ ეკონომიკას, აი ესეთი ფრაზა გაისმა გუშინ შეხვედრაზე, რა თქვა თქვენმა მოადგილემ, როდესაც მოგიყვათ შეხვედრის დეტალები. ეს არის პირველი შეხვედრა, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ჩვენ ბანკებს ჰქონდა შეხვედრა ფინანსთა მინისტრმა უკვე მეორედ. პირველი შეხვედრა იყო ხუთშაბათს და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს იყო მეორე შეხვედრა. ამ ორიმე შეხვედრაზე იყო საკმაოდ საინტერესო განხილვა, ანუ რა თქმა უნდა, ბანკები ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ქართული ეკონომიკის განვითარებაში, როგორც ბიზნესის მიმართულებით, ასევე სხვადასხვა სექტორის განვითარებისათვის. სტარტაპების, ასე თქვა, და მცირე და საშუალო ბაზრის განვითარება, რა თქმა უნდა, ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია ქართული ეკონომიკისთვის. ინიციატივა, რომელიც მთავრობას გააჩნია ამ კონკრეტულად ამ შემთხვევაში და ამ კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით, პირველივე შეხვედრაში, რომელიც ხუთშაბათს შედგა, ბანკებმა გამოთქვით, ასე თქვა, სურვილი რომ მივიღოთ მონაწილეობას. ეს ხუთშაბათს გამართული შეხვედრა, მოდით დავაკონკრეტოთ, თქვენ რომელ ფორმატში გულისხმობთ იმ შეხვედრას, იმიტომ რომ ხუთშაბათს გაკეთდა ის განცხადება, რაც ახლა ვახსენე, რომ ამოხრუჭებენ ბანკები ეკონომიკას, თქვენი შეხვედრის შემდეგ მოხდა ეს თუ მანამდე? ჩვენ საღამოს ქონდა შეხვედრა. საღამოს, ანუ შედეგად ამ განცხადებების შემდეგ. და სწორედ მე მინდა აქვე აღვნიშნო, რომ მაშინ შეიძლება ეს თქვენი შეხვედრაც იყო ფაქტორი იმისა, რომ მეორე დღეს უკვე, როდესაც მედიის წარმომადგენლები დაგვიბარა შეხვედრაზე ფინანსთა მინისტრმა, ტონი შეცვლილი დაგვხვდა და მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, რომ საბანკო სისტემა ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული დარგია. ანუ თქვენ იქ მოითხოვეთ ალბათ განმარტებები ფინანსთა მინისტრისგან, რა იყო ამ განცხადებაში? განმარტებებზე არ ყოფილა საუბარი, ჩვენ კონკრეტულად ამ პროექტზე ქონდა საუბარი და ფიქრობ, თუ ეს ინიციატივა იქნება, ისევე როგორც ბევრი ინიციატივები იყო ბოლო წლების განმავლობაში, მაგალითად აწარმოეს პროექტი, როგორც სოფლის მეურნეობაში იყო ბევრი საინტერესო პროექტები და ამ შემთხვევაში ბანკები საკმაოდ აქტიურად მონაწილეობენ ამ პროექტში. ფიქრობ, რომ აი ეს პროექტი, როდესაც დაიწყებს აქტიურად მუშაობას, ბანკები მივიღებთ მონაწილეობას. მთავრობას რა შემოთავაზება აქვს, ასე ვთქვათ, თქვენთვის და რა როლი აქვს ამ რეფორმაში, სასტარტო კაპიტალის რეფორმაში ბანკებს?
თქვენ უნდა ჩამოაყალიბოთ კონკრეტული მიმართულებები, რომელსაც თქვათ შესთავაზებთ მთავრობას თუ შემოთავაზება პირიქით ფინანსური. გავყოთ ორი ნაწილად, ანუ ამ შემთხვევაში არის ორი ნაწილი, ერთი კაპიტალი და მეორეა სესხები დაფინანსება. ფიქრობ, რომ რაც შეეხება მეორე ნაწილს, ანუ სესხებს, აქ ბანკები არა მარტო დღეს, არამედ ბოლო 5 ალბათ 7 წლის განმავლობაში საკმაოდ აქტიურები ვართ და ამას არა მარტო ჩვენ ბანკები ვისაუბრებთ, არამედ თუ ავიღეთ ბევრ საერთაშორისო კვლევას და სხვა თეორიის მეტრიც წამოვიღე, მსოფლიო ბანკის კვლევა, რომელიც 2017 წელს შარშან არის გაკეთებული, წვდომა სესხებზე. და საქართველოს მსოფლიოში არის 46 ადგილას და აქვს უკეთესი პოზიცია ვიდრე მაგალითად ლატვიას, ლიტვას და გაცილებით უკეთესი მდგომარეობა გააჩნია ვიდრე ჩვენს ნებისმიერ მეზობელ ქვეყნებს, მაგალითად თუ ავიღებთ აზერბაიჯანს, სომხეთს, ყაზახეთს, უკრაინას, რუსეთს, გაცილებით წინ მდგომარეობა გვაქვს და მაგალითად კაპიტალზე ხელმისაწვდომობით ზუსტად მივალ აქამდე. აქ გულისხმობს სესხებზე წვდომას. პოლონეთი არის მაგალითად 53 ადგილზე, საქართველო არის 46 ადგილზე. ეს სესხებზე წვდომას, რაც ბანკების პირდაპირ ფუნქცია არის. რაც შეეხება თქვენ კითხვაზე გადავა, რაც შეეხება ფინანსური ბაზრების განვითარების ინდექსს. აქ საქართველო უკვე არის 73 ადგილზე და გვერდზე არის მაგალითად 64 ადგილზე არის ლატვია. ლიტვა არის 59 ადგილზე. და ჩვენი მეზობელ ქვეყნებზე რა თქმა უნდა კიდევ წინ ვართ, მაგალითად 78 ადგილზე არის სომხეთი, აზერბაიჯანი 79-ზე და თქვა ყაზახეთი 114 ადგილზე. აქ როგორც ხედავთ არის საკმაოდ შედარებით ცუდი მდგომარეობა ვიდრე თქვა სესხებზე წვდომა სესხებზე. რით არის ეს გამოწვეული? ეს არის გამოწვეული იმით, რომ დაფინანსება ადგილობრივი კაპიტალის გვაქვს საკმაოდ რთული. აი აქ თუ შევხედავთ, საქართველოს უკვე გადადის 120 მდგომარეობა აქვს, უკვე 120 ადგილზე არის და უკვე თუ ბოდიში დავამთავრებ, თუ შევედრებით მაგალითად ლიტვას, ლატვიას, მათი მდგომარეობა არის ალბათ 70-80 ადგილზე არიან და აქ უკვე გვისწრებენ ჩვენი მეზობელი ქვეყნებიც კი. ანუ ფინანსთა მინისტრის პოზიცია არის საკმაოდ ასე ვთქვათ სწორი და სწორედ იმას აღნიშნავს, რომ ერთი მხრივ სესხების წვდომადობა ქვეყანაში საქართველოში არის საკმაოდ წინწასული და როგორც მოგახსენეთ, საქართველო არის 46 ადგილზე მსოფლიოში, მაგრამ პრობლემა ქვეყანაში არის კაპიტალთან დაკავშირებით. სწორია რომ ამოხრუჭებთ ეკონომიკას, აი ეს უნდა დავაზუსტოთ. კონტექსტი რო ეს ბანკების ბრალია სწორი. ბანკების საქმიანობა არის უფრო ძირითადი საქმიანობა არის სესხების გაცემა და არა კაპიტალის დაფინანსება. ნახეთ როგორი განცხადება იყო, მე უნდა გავიმეორო, საქართველოს საბანკო სისტემა უნდა იყოს არა ეკონომიკის განვითარების მოხრუჭი, არამედ მისი მამოძრავებელი ძალა. თუმცა სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში მივიღეთ რეალობას, სადაც ბანკები არ ასრულებენ ამ მამოძრავებელი ძალის ფუნქციას. თქვენ ამ წინადადებაზე არ მოისმინეთ არანაირი განმარტება, ან არ მოითხოვეთ? არა, ჩვენ საუბარი გქონდათ, როგორც მე გესაუბრეთ იმაზე, რომ ჩვენ როგორც ბანკები რა წულს რა ფუნქციას ვასრულებთ როგორც ეკონომიკის განვითარებაში, რა ტიპის სესხებს ვიძლებით და აღნიშნეთ, რომ აუცილებლად მივიღეთ მონაწილეობას ამ პროექტის განვითარებაში, შესაბამისად მივიღეთ მონაწილეობას და დავაფინანსებთ. და აი, როდესაც საუბრობს მინისტრი, რომ საჭიროა თამაშის სამართლიანი წესების, ასე ვთქვათ, დამკვიდრება. აქამდე წესები უსამართლო იყო, რა თქვა? აქაც მინდა დავაზუსტო. ალბათ აქ უნდა განვარტოთ, აქ უნდა განვარტოთ ორი რაღაცა. ერთი არის ბანკები, რომლებიც რეგულირება არის საკმაოდ მკაცრი და მე შევადარებ არა მარტო მეზობელ ქვეყნებს, არამედ ვიტყვი რომ რეგიონში ყველაზე უფრო ერთ-ერთი ალბათ ყველაზე უფრო მკაცრი რეგულაცია გააჩნიათ ქართულ ბანკებს და შედეგობრივად ალბათ მოგეხსენებათ რომ თუ მოვიტანთ საკმაოდ ბევრი ტეხილები გადაიტანა ქართულმა ეკონომიკამ საქართველოს, მაგრამ ყოველთვის აი მინდა აღნიშნო თუ მოუყვებით აი ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებს ქართულმა საბანკო სექტორმა ყველაზე უფრო წარმატებით გაიარა ყველა ეს პრობლემები. მეორე მხრივ გვაქვს მიკროსაფინანსო ინსტიტუტები და ხშირად ხდება ხოლმე აღრევა, ანუ ის პრობლემები, რომლებიც არსებობს, თქვათ, ის პრობლემური სესხები, მაღალი საპროცენტო განაკვეთები და ხშირად ხდება ერთობლივად, თქვათ, საუბარი ფინანსურ სექტორზე, ამ შემთხვევაში არ ხდება გამიჯვნა ბანკებსა და მიკროსაფინანსო ინსტიტუტებს შორის. რეგულაციები, ანუ მე რაზე მაქვს საუბარი, რეგულაციები ყოველთვის ისტორიულად კაცრი იყო ბანკების და არ იყო რეგულაციები მიკროსაფინანსო ინსტიტუტების და ყოველთვის სამწუხაროდ რაღაც მომენტებში ხდება ხოლმე საერთოდ ერთად განიხილება. თუმცა ეს თამაშის წესები რეალურად გეხმარებოდათ, რომ სწორად განვითარებული ყავით და სექტორი ყოფილიყო მდგრადი. საბანკო სექტორი. საბანკო სექტორი საუბრობ. როდესაც
საპენსიო რეფორმის ასე ვთქვათ ეტაპზე გადავდივართ და შევდივართ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმის. მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ მნიშვნელოვანი სექტორია საბანკო სექტორი ეკონომიკის განვითარებისთვის. ეს ასეა, მაგრამ როდესაც მსგავსი ტიპის განცხადებები ეკეთება, რაც დათომ ახლა ამოიკითხა, ეს ნეგატიურ გავლენას ახდენს საზოგადოების პირველ რიგში თვალში და დამოკიდებულებები ვთქვათ ბანკების მიმართ კვეთრად უარყოფითი ხდება. აი რამდენად სწორია მსგავსი განცხადება ამ გადმოსახედიდან, როდესაც ამაზე ფინანსთა მინისტრი აქ არ არის საუბარი სამოქალაქო პირზე. მე ვფიქრობ, რომ აი შეხვედრები, რომლებიც შედგა და ის, რაც მივიღეთ, მე ვფიქრობ, ის პროექტში მონაწილეობა, რაც ჩვენ დავაფიქსირეთ და ის გუშინდელი შეხვედრა საკმაოდ ასე ვთქვათ პოზიტიური იყო. ვფიქრობ, რომ ეს პროექტი საკმაოდ წარმატებული და პოზიტიური იქნება, ანუ მგონია, რომ ნორმალურად განვითარდება ამ პროექტის დაფინანსებაც და ის პრობლემა, რომელიც არსებობს ვთქვათ კაპიტალთან დაკავშირებით, ერთი ალბათ იგივე ეს პროექტი, იგივე თქვენ რაც ახსენეთ საპენსიო რეფორმა, რომელიც წლების განმავლობაში არის გაჩერებული და ეხლა მე ჩვენ როგორც გვაქვს ინფორმაცია, მთავრობას უკვე მომზადებული აქვს დიდი პაკეტის ასე ვთქვათ საკანონმდებლო ცვლილებებისა და ფაქტიურად უკვე არის ეს საკანონმდებლო პროექტები პაკეტი მზად იმისაც რომ პარლამენტში მოხდეს განხილვების დაწევა და ფაქტიურად უკვე დაწყებულია განხილვები თუ მოხდება ამის დამტკიცება პარლამენტში იქნება უკვე საფუძველი იმისა რომ საშუალო ვადაში მოხდეს უკვე გრძელი ფული საქართველოში შეიქმნას რაც ხელს შეუწყოს იგივე კაპიტალური ბაზრის განვითარებას რაც ირიბად გამოიწვევს რომ გრძელი ფულის გაჩენა ხელს შეუწყობს თუნდაც აი ამ პრობლემის ნაწილობრივ გადაჭრას ანუ კანონპროექტია უფრო დეტალურად გითხარით საუბარი ერთი ნაწილი ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას ამოქმედდა 2018 წლიდან 1 იანვრიდან როდესაც დაუშვათ დაუწესდა გარკვეული მოთხოვნები იგივე არასაბანკო დაწესებულებებს ხომ აი ახლა მეორე ეტაპის სამუშაოს გულისხმობთ თქვენ ალბათ თუ შეგიძლიათ აი გითხრათ რა მექანიზმებს ითვალისწინებს ეს ამ შემთხვევაში მე გულისხმობდი საპენსიო რეფორმას კერძო საპენსიო ფონდებთან დაკავშირებით რომლებიც საკანონმდებლო პაკეტი მომზადებულია არა მე გეკითხებით აი როდესაც ვსაუბრობთ წვდომას კაპიტალზე არა მხოლოდ საპენსიო რეფორმას ამ შემთხვევაში ვსაუბრობ იმ ცვლილებებზე რომელზეც ისაუბრა მამუკა ბახტაძემ რომ საჭიროა კიდევ უფრო მკაცრი რეგულირება და ჩვენ ვიცით ახლა რაც 2018 წლის 1 იანვრიდან შევიდა ძალაში ერთი ნაწილი მაგრამ როგორც თქვა მამუკა ბახტაძემ ეს არ არის საკმარისი და მუშაობს საბანკო სექტორთან ფინანსთა სამინისტრო მთავრობა ყოველ შემთხვევაში თქვენ ალბათ საქმის კურსი იქნებით აი ამ კონკრეტულ პროექტზე გეკითხებით რომელიც სამომავლოდ შევა ალბათ თუ არა საგაზაფხულო სესიაზე ან საშემოდგომოზე ეხა ჩვენი ინფორმაციით საუბრები მიდის იმ სამხარველო სესხებთან არაუზრუნველყოფის სესხებთან დაკავშირებით საუბრები მიდის რომ საბრალდო განაკვეთებთან დაკავშირებით შემოსავლების დადასტურებასთან და დიახ ამასთან საუბრებით და ვფიქრობთ რომ ეს ინიციატივების განხორციელდება და რა თქმა უნდა ეს შესაბამისად ზეგალონეს მოახდენს იმ გაცემული სესხების მოცულობებს ამ პროცესში ერთ-ერთი ჩემთვის პირადად გამორჩეული კომენტარი გიორგი ქადაგიძემ გააკეთა ეროვნული ბანკის ყოფილმა პრეზიდენტმა მან ახსენა რომ მან თქვა რომ ზოგადად ღარიბ ქვეყანაში ბანკები არ უყვართ ეს ახალი ამბავი არ არის მაგრამ ასევე თქვა რომ დიდი კომპანიები არ უნდა ამაყობდნენ დიდი მოგებით უნდა ამაყობდნენ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობით ამ კუთხით ეთანხმებით თუ არა გიორგი ქადაგიძის ამ განცხადებას და არის თუ არა სოციალური პასუხისმგებლობის ვერ აღქმის პრობლემა და დეფიციტი საქართველოს დღეს დიდი კომპანიების მხრიდან. მე ვფიქრობ, რომ ახლა სხვებზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ამ შემთხვევაში ტიბის ბანკის ყოველთვის პირველი დღიდან და დღესაც კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის სოციალური პასუხისმგებლობა ჩვენ უამრავ პროექტს ვახორციელებთ და აი პარასკევს როდესაც თქვა ერთის ხრივ ამ თემებზე ქონდა ჩვენ საუბარი ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ვახორციელებთ Microsoft-თან ერთად და არ ვიცი გადაფარული იყო შეიძლება ამ თემებით მაგრამ ჩემი აზრით ალბათ უნდა ამაზეც უფრო მეტი ყურადღება უნდა დავთვალოთ ალბათ სასურველი იქნება თქვენც ალბათ ამ თემებზეც გააშუქოთ პროექტი არის როდესაც ჩვენ ვცდილობთ რომ გავაქართულოთ და გავაინგლისუროთ ქართული ენა ანუ საუბარი არის იმაზე რომ Microsoft-თან ერთად ჩვენ დიდი პროექტი გვაქვს წამოწყებული რაც გულისხმობს იმას რომ ქართული ენის გაელექტრონება მოხდეს და მოხდეს მისი ინტეგრაცია ინგლისურ ენაში ანუ ეს მოგცემს საშუალებას იმას რომ როგორც სამეცნიერო ასეთ მხატვრული ლიტერატურას მოეცეს ქართველებს იმის საშუალება რომ მოხდეს ინგლისურ ენაზე გადასვლა ავტომატურ რეჟიმში ეს ერთის მხრივ მოგცემს ქართულ მეცნიერებს და ქართულ ასე ვთქვათ მოღვაწეებს საშუალებას რომ ინტეგრაცია მოახდინონ სოფლიოში და მეორეს მხრივ
კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ ქართულ მოსახლეობას და განსაკუთრებით ახალგაზრდებს მიეცემათ საშუალება იმ სხვა მასალაზე, რომელიც არ არის ქართულად და არის უცხოურ ენაზე, მიეცემათ საშუალება აი პროექტის განხორციელების შემდეგ ქართულ ენაზე წაკითხვის და შემოცნების საშუალება. ჩემი აზრით ეს 21 საუკუნეში არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ფუნდამენტურ პრინციპებს მოიცავს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და სწორედ ეს არის აი ეს თქვენ რაც აღნიშნეთ იმ საკითხთან დაკავშირებით. სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში დიახ, გქონდა მე რამდენადაც ვიცი ჩვენს გადაცემებში გაიჟღერა და გავიდა ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ეს მაგალითსაც ჩვენ კიდე ძალიან ბევრი ვახსოვთ. ბატონო ვახტანგ, საინტერესოა რა იცით თქვენ სასტარტო კაპიტალის რეფორმაზე, რომელსაც მთავრობა აპირებს რომ განახორციელოს. რა სქემა გითხრათ საბანკო სექტორს და როგორ უნდა ჩაერთოთ თქვენ მასში? აი ამ რეფორმაში, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ჟურნალისტებმა ვერ გავიგეთ. მესამეთ მეკითხებით, მაგრამ მოდი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ალბათ მეც აზრი არ აქვს რომ ვისაუბროთ. მუხრუჭების ნაწილზე გეკითხებოდი. ჩემი ინფორმაციით საუბარი არის საკმაოდ საინტერესო პროექტზე, ანუ საუბარი არის რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფო მიიღოს ალბათ პოტენციაში შეიძლება იყოს საუბარი რომ საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან ერთად კაპიტალის დაფინანსებაში მიიღოს მონაწილეობა და საკმაოდ მნიშვნელოვან ფინანსურ თანხებზე იქნება საუბარი, როგორც 2018 წელს და განსაკუთრებით უფრო ეს მატერიალური გახდება 2019 წელს და ამის შემდეგ ქართული ბანკები მიიღეთ მონაწილეობას და სესხებს გავცემთ უკვე ამ კომპანიებს. თან თვითონ განსხვავებული უნდა იყოს ეს რეფორმა სხვა რეფორმებთან მიმართებაში, როგორც ანონსებული ხა აწარმოებისაკითხი. ეს იქნება უნიკალური რეფორმით ჩაერთვა აი სახელმწიფოს მონაწილეობა როგორი იქნება მაგალითად თანხობრივად რა თანხობრივად მიიღოს მონაწილეობა. ანუ საპარტნიორო ფონდის მეშვეობით სტრუქტურა როგორი იქნება არ ვიცი. აი სტრუქტურა არ თქვენთვის ან ვადები აი დაწყების ამ არ აქვს ინფორმაცია. არც. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი არის, როცა გამოწვევებზე ვსაუბრობ, თქვათ თქვენც მათ შორის კითხეთ თუ არ ვწდები, როდესაც საქმის კურსში იყავით სტუმრად და თქვენ მაშინ თქვით რომ ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა, თქვათ საბანკო სექტორისთვის, კონკრეტულად TBC ბანკისთვის. განვითარებისას თქვათ დონეები საბანკო სექტორისა და ეკონომიკის სხვა სექტორებს შორის. არის თუ არა დღეს აი რა სამუშაოებს ატარებთ, რა ნაბიჯები იდგმება არა მარტო TBC ბანკის მხრიდან, არამედ მთლიანად და ეს კოლექტიურად უმუშაობთ იმაზე, რომ აი ეს ჩამორჩენა, თქო, რომელიც აქვს საბანკო სექტორს და ეკონომიკის დანარჩენ სექტორებს რაღაცნაირად აღმოიფხვრას. და რაღაც განვითარების ეტაპებზე გათანაბრდეს კიდეც. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ინდუსტრია ძალიან სწრაფად ვითარდება და აი ბოლო განსაკუთრებით 3-4 წლის განმავლობაში ვერ წარმოვიდგინეთ მე გულისხმობ ტექნოლოგიურად და სოფისტიკაციის კუთხით რამდენად სწრაფად ხდება განვითარება. ანუ მგონია რომ ეს ძალიან სწრაფად ხდება განსაკუთრებით აი ბოლო წლების განმავლობაში და ალბათ 2-3 წელიწადში მივიღებთ იმას რომ თუ არის რაღაც ინდუსტრიებს შორის დიდი სხვაობა ეს განსხვავება საკმაოდ გამორჩეული რომელია თქვენთვის განვითარების კუთხით ამ ბოლო წლების განმავლობაში. აი მაგალითად საცალო სფერო საკმაოდ სწრაფად ვითარდება, არის საკმაოდ მაღალი კონკურენცია. მაგალითად სასტუმროების ქსელები საკმაოდ სწრაფად ვითარდება, რესტორნების ქსელები საკმაოდ სწრაფად ვითარდება. ტურიზმის ნაწილში კიდევ კარგად ყოფს მდგომარეობას, თქო, განვითარების. რომ საკმაოდ სწრაფად ვითარდება და გონია რომ ის სფერო, რომელსაც საკმაოდ დიდი პერსპექტივა გააჩნია და განვითარების მიმართულება გააჩნია, არის დივერსიფიცირებული, რა თქმა უნდა. დიახ, ბატონო ვახტანგ, ერთ საკითხს მინდა დაუბრუნდეთ, რაც თქვენ აი რეგულირება ახსენეთ, რომ საკმაოდ მკაცრად რეგულირდება საბანკო სექტორი და მიუხედავად ამისა, ფინანსთა მინისტრმა მაინც ჩათვალა, ასე ვთქვათ, საჭიროდ გაეჟღერებინა განცხადება, რომ თამაში სამართლიანი წესებზე უნდა შევთანხმდეთო. მე ახლა სხვა კონტექსტში მაქვს კითხვა. აი რეგულატორი რა პოზიციით უნდა იმყოფებოდეს ახლა ამ პროცესში? თქვენ გარეგულირებთ ეროვნული ბანკი და ამ დროს ვისმენთ ფინანსთა მინისტრის განცხადებას რაღაც არასამართლიანი თამაშის წესებზე. და აქ რაში ხედავთ ეროვნული ბანკის ფუნქციას? აი დამოუკიდებელი რეგულატორის ფუნქციას. ასე ვთქვათ, ეროვნულმა ბანკმა შეიძლება ჩვენ მოვიკითხეთ, მაგრამ არაფერი განცხადება ჯერჯერობით არ გავრცელები ამას დაკავშირებით. თქვენ ელოდებით რაიმე განცხადებას, თქვენ ფიქრობთ, რომ მათ რაღაც პასუხისმგებლობა ყოველ შემთხვევაში ამ განცხადებაზე გარკვეულ ნაწილში უნდა აიღონ მათაც, როგორც თქვენმა რეგულატორმა. არ გონია მე არ ვფლობ ამ ინფორმაციას და ვერ მოგცეთ კომენტარი. ანუ დამატებითი რეგულაციები თქვენ გააკეთეთ ამას დაკავშირებით კომენტარი, რომ დამატებითი რეგულაციებს არ საჭიროებს, აქ საუბარი იყო, რომ შემოსავლის დადასტურების გარეშე. ანუ თუ თქვენ არასამართლიანი თამაშის წესები გაქვთ, რას აკეთებს ეროვნული ბანკი?
ანუ აი ესეთი შეიძლება ასე ვთქვათ ეს არ არის კითხვა თქვენთან პირდაპირ, მაგრამ ან თქვენ თუ გაგიჩნდათ თქო ეს კითხვა არ გაგჩენეთ ეს კითხვა. კი ბატონო. მე დასვთ თუ გინდა და შემდეგ დავსვათ საპროცენტო განაკვეთებთან დაკავშირებით. გუშინ ჩვენც გქონდა ინფორმაცია მეზობელ ქვეყნებში განვითარებული ქვეყნებში როგორია ასე ვთქვათ სხვაობა საპროცენტო განაკვეთებს შორის. თქვენ თვლით თუ არა რომ რეგიონში ერთ-ერთი გამორჩეულია საქართველოს ბიზნეს სესხებთან მიმართებით? რა თქმა უნდა ვთვლი და წამოვიღე სპეციალურად სტატისტიკას კი ბატონო გითხრათ. აი მაგალითად ალბათ ფინანსთა მინისტრიც გექნებოდათ ეს ფურცელი. კი რა თქმა უნდა. ანუ მაგალითად მე შემიძლია გითხრათ რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში საშუალო საპროცენტო განაკვეთები შემცირდა 6%-ით. შემცირდა როგორც მაგალითად ბიზნეს სესხებზე განაკვეთები შემცირდა 5%-ით. და ეს დინამიკა არის არა მარტო ყველა მიმართულებით. როგორც სავალუტო სესხებზე, ასევე ლარების სესხებზე. ანუ არ შეიძლება ვილაპარაკოთ ერთი თვის, ორი თვის განმავლობაში, უნდა ვილაპარაკოთ გრძელვადიან ტრენდი და ეს ტრენდი არსებობს და პირდაპირ შემიძლია გითხრათ რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში ყოველ აი რაღაც პროგნოზებს აკეთებთ ამ ხრივ თქვენ ანალიტიკური დეპარტამენტი გაგვცხადია და აი საშუალოვადიან პერიოდში რაღაც უფრო ძალიან სამომხმარებლო გადმოსახედიდანაც რო ვიკითხოთ რაიმე პროგნოზი გააქვთ ამ სესხების პუნქტებთან დაკავშირებით საპროცენტო პუნქტებთან დაკავშირებით სადამდე შეიძლება აი საშუალოვადიან პერიოდში ჩავარდეთ ბოლო 5 წლის განმავლობაში გრძელვადაში საპროცენტო განაკვეთები მცირდება მეორე მხრივ ჩვენ უნდა შევხედოთ რა არის წყარო ამ სესხების გაცემის არის ეს ჩვენი დეპოზიტები ჩვენი მოსახლეობის დეპოზიტები კომპანიების ნაშთები და უცხოეთა მოზიდული რესურსები დიახ რაც გიჩნდებათ მოდით მივალთ აქამდე ერთი მხრივ ხა თუ გავაკეთებით რეფინანსირების განაკვეთი ხო როგორც მაგალითად გრძელვადაში ის მოდიოდა ქვემოთ რაღაც მომენტში იყო სტაბილური ბოლო ტრენდი არის რომ ცოტათი გაიზარდა დღეს არის 7.25 ანუ ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, როგორ იქნება მაგალითად ლარების სესხებზე განაკვეთი დამოკიდებული იქნება, როგორ იქნება რეფინანსირების განაკვეთი. როგორც მოგეხსენებათ, ხა ტრენდი და რაც არის პროგნოზი არის ის, რომ საშუალო ვადაში მოხდება შემცირება, მაგრამ დრამატული 7.25 ალბათ თუ ის პროგნოზები გამართლდება, შეიძლება მცირედით ტრენდი კონდეს შემცირების. ეს იქნება ეს პასუხი თქვენ კითხვაზე არის ეს შემცირებისაკენ, რაც შეეხება დოლარის სესხებს. მოგეხსენებათ, ლიბორი ბოლო პერიოდის განმავლობაში იზრდება და საკმაოდ ეს აღმავალი ტრენდი გააჩნია. შესაბამისად უცხოეთთან მოზიდულ რესურსებს ეს ტრენდი გააჩნია და შესაბამისად ეს ტრენდი შენარჩუნდება უცხოურ ვალუტაზე. აი სასტარტო კაპიტალთან დაკავშირებით მინდა ისევ ვკითხოთ, თქვენ აფინანსებთ სტარტაპებს, რამდენიმე ათეული მილიონი გაქვთ ამ ხრივ დაფინანსების სახით გაცემული, როგორც ვიცი. მაგრამ აი ახლა როდესაც მაინც კრიტიკულად დაისვა ეს საკითხი, რომ უფრო მეტი ხელშეწყობა ჭირდება სტარტაპებს საქართველოში მთავრობის მხრიდან და თქვენ ბრძანეთ, რომ აი ბანკები ჩავერთვებით იმ ახალი რეფორმის განხორციელების პროცესშიო. რა ტიპის ტვირთს იღებს ასეთს მთავრობა საკუთარ მხრებზე, რომ აი თქვენ იმის იქით, რასაც თქვენ ისედაც აფინანსებთ, მზად ხართ რომ გაყვეთ ამ პროცესს. ანუ რაში გამოიხატება ეს ტვირთი, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? ანუ თუ სწორად გავიგე კითხვა. აი რისკებს ასეც რა რისკს ინაწილებს დაახლოებით რო გითხრათ აი თუნდაც გნებავთ ციფრებში გნებავთ ანუ ამ შემთხვევაში გამოვა დაახლოებით რო ვისაუბროთ ერთი ერთზე ამ შემთხვევაში თუ ამ ფონდში მაგალითად დავარქვათ ფონდი თუ მიიღებს მთავრობა მონაწილეობად 100 ერთეულით საბანკო სექტორი მაგალითად ვსაუბრობთ ზათ არის რომ 100 ერთეულით დააფინანსოს ეს პროექტი ანუ ერთი ერთზე დააფინანსოს. თუ 100 ერთეულით მიიღებს ფონდი მონაწილეობას, საბანკო სექტორის თქვა 100 ერთეულით და მაგალითად ვსაუბრობთ, მიიღებს მონაწილეობას. მაგრამ ეს არის ერთი მაგალითი. მაგალითად თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ TBC ბანკს ბოლო 12 თვის განმავლობაში 40 მილიონამდე სტარტაპ პროექტები გვაქვს დაფინანსებული. მაგრამ მეორე მხრივ მოდი მასშტაბებისთვის ავიღოთ, ხო? დღეს საბანკო სექტორის მთლიანად საკრედიტო პორტფელი არის 21 მილიარდი. 21 მილიონი 21 მილიარდი ლარი. ანუ ქართული ეკონომიკისათვის ძალიან მნიშვნელოვანია კაპიტალური ასეთი ინვესტიციები და ესეთი მცირე საშუალო ბიზნესის დაფინანსება. მე ვეთანხმები ფინანსთა მინისტრს ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია ესეთი პროექტების განხორციელება. ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანია ის რეფორმა, რომელიც ფინანსთა მინისტრმა წამოიწყო რამდენიმე თვის წინ, საგადასახადო რეფორმა, გადასახადების შემცირება ამ მიმართულებით. ანუ სისტემური მიდგომა უნდა იყოს. მარტო ერთი თქვათ სტარტაპერის პროექტი ძალიან კარგია, მაგრამ შედეგის მომტანი ვერ იქნება, იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს
100 მილიონის, 500 მილიონის, მაგრამ ჩვენ მილიარდებზე უნდა ვისაუბროთ. ანუ დავამთავრებთ შეიძლება. საგადასახადო შეღავათები, სტარტაპერის პროექტი, დარწმუნებული ვარ ამას მესამე, მეოთხე, მეხუთე ინიციატივები თუ იქნება მთავრობიდან. ამ შემთხვევაში შეიძლება საპენსიო რეფორმა, კიდევ ახალი ინიციატივები, ეს ჯამურად 7, 10, 15 ინიციატივიდან ალბათ 15 ინიციატივა 10 თუ იქნება წარმატებული, ეს საბოლოო შედეგიდან 3-დან 5 წლამდე მოგვიტანს იმას შედეგობრივად, რომ სწორედ აი ეს თემა რაც არის დღეს აქტუალური მეტი კაპიტალის მოზიდვა, მცირე და საშუალო განვითარება აუცილებლად მოიტანს შედეგს და მე ამაში დარწმუნებული ვარ. უბრალოდ ჩვენ მივიღებთ ამაში ბანკები აუცილებლად მონაწილეობას და ეს მეტი და მეტი უნდა იყოს ეს ინიციატივა. ბატონო ვახტანგ, აი ეს შედეგი რაც თქვენ ბრძანეთ, ასეთი სურს ყოველ შემთხვევაში მთავრობამ რაც გაჟღერდა, რომ თლიანში და პროდუქტში მცირე და საშუალო ბიზნესის წილი გაიზარდოს. და ამისთვის ძალისხმევას არის ასე ვთქვათ ზოგავს მთავრობა გნებავთ ბიუჯეტიდან სახსრების ხარჯვის მიმართულებით. თქვენ გაქვთ ჩართულობა ცალკეულა იგივე შეღავათიანი აგროპროექტი ჩვენ ჩავერთვებით სესხებით, ჩვენ რაც მანდატი გვაქვს სესხებით. ჩართული ხართ ისედაც სესხების ნაწილში. თქვენთვის არის მნიშვნელოვანი იცოდეთ იმ პროგრამებმა რა წილი შეიტანა თლიანში და პროდუქტში, რაშიც სახელმწიფომ დახარჯა ფული. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ადრე დასათვლელი ალბათ შეიძლება დაიწყოს. არა, აქვთ ეს, აი სადმე გაქვთ მონაცემები ამის შესახებ, ანუ ამ წუთში არ მაქვს, მაგრამ შეიძლება ალბათ მომის მოძიება. ყოველ შემთხვევაში ჩვენ რამდენჯერ ვეცადეთ ვერ მივიღეთ ესეთი ინფორმაცია და როდესაც პროგრამის ეფექტიანობის გაზომყოფ პრობლემა ალბათ შესაძლებელი უნდა იყოს სამთავრობო პროგრამის საუბრობთ სულ ვცდილობთ რომ მოვიძიოთ ეს ინფორმაცია და თუნდაც მცირე პროგრამაზე აქ არ არის საუბარი მასშტაბ პროგრამაზე როგორც აგროკრედიტი ან აწარმოა საქართველოში რთულია ხოლმე ზოგადად მისი ეფექტიანობის გაზომვა და ამ მონაცემების ერთ-ერთი ეფექტურობის მაგრამ იმის ინფორმაცია ვიღა რამდენი პროექტია განხორციელებული რამდენი მილიონია ინვესტირების მოძიება შესაძლებელია რა ეფექტი მოგცო გრძელვადიან პერიოდში და თლიანში და პროდუქტში აი ამას არ ითვლის მთავრობა ამაზეა საუბარი და ამაზე არაერთხელ გაჟღერებულა კი ბატონო კიდევ ერთ საკითხი ციფრებს რომ ამ შემთხვევაში დავიდავანებო და ნდობის მიმართულებით არის თუ არა დამაზიანებელი ბოლო პერიოდის განცხადებები, განწყობები, სხვადასხვა კომენტარები საბანკო სექტორისთვის, როცა საბანკო სექტორი ასე დიდ პროექტებში იღებს მონაწილეობას. რა თქმა უნდა, საბანკო სექტორი არის სენსიტიური, ჩვენ მომხმარებლები არიან რამდენიმე მილიონი და ნებისმიერი განცხადება არის სენსიტიური და ყოველთვის ძალიან ფრთხილად და მოვაკიდოთ ნებისმიერ განცხადებას და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ვიყოთ ძალიან ფრთხილად ნებისმიერ განცხადებას. თუნდაც საერთაშორისო დონეზე, როდესაც თქვენ ემუშავებით საერთაშორისო ინსტიტუტებს, მათთვისაც მნიშვნელოვანია განწყობები, რომ ძალსახად, იმიტომ რომ ერთის მხრივ ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ საქართველოში ყავს მილიონობით მომხმარებელი, თქვენ მართალი ბრძანდები ყავს ასობით ინვესტორი არა ქართულ ბანკებს და ისინი არიან ინვესტორები არა მარტო ქართულ ბანკებში, არამედ პოტენციაში სხვადასხვა ინდუსტრიებში ეს ხალხი არის და ეს კომპანიები არიან, ვინც პოტენციაში ქართულ ეკონომიკაში ინვესტირება უნდა განახორციელოს. ბატონო ვახტანგ, საპენსიო რეფორმაზე მინდა ვკითხოთ, რადგან შენიშვნებით დაუბრუნდა, ასე ვთქვათ, მთავრობას პარლამენტიდან წარმოდგენილი კანონპროექტი დაგროვით პენსიის შესახებ, იქ მეტად სურთ დაანახვა ეროვნული ბანკის როლის, ასევე შეფასდეს ის რისკები უფრო ნათლად, თუ უნდა დაბანძდეს ის აკუმულირებული თანხები ფონდში რაც იქნება. თქვენ რა შენიშვნები გაქვთ წარმოდგენილ კანონპროექტთან დაკავშირებით? თუ გაქვთ? სამწუხაროდ მე არ ვიცნობ ის ბოლო კომენტარებს რაც არის დაბრუნებული, მაგრამ ის ფუნდამენტი რაც არის ჩადებული კანონპროექტში მე ვფიქრობ მნიშვნელოვანია ქვეყნისა ის სწორედ ის გამოწვევა რაც არის ქვეყანაში რომ არ არსებობს გრძელი ფული აუცილებელია ამ რეფორმის ჩატარება. ალბათ აუცილებლად იქნება ეს ტექნიკური კითხვები და ტექნიკური შენიშვნები, მაგრამ პრინციპულად რაც არის ჩადებული ამ რეფორმის ჩატარება ალბათ აუცილებელია ქვეყანაში. კერძო ფონდების ჩართულობაზეც იყო ხო გარკვეული შენიშვნები. ამასთან დაკავშირებით ვთქვათ კერძო კომპანიების და ფონდების ჩართულობას თქვენ კრიტიკულად მნიშვნელოვნად მიიჩნევთ საპენსიო რეფორმის განხორციელების პროცესში. ის ვერსია, რომელიც მე მაქვს ანახი იქ იყო საუბარი, რომ თავიდან ეს აქტივების მართვის კომპანიები თავიდან არ ყოფილიყო, იმიტომ რომ ფონდი ეფექტურობა მეტი ყოფილიყო და თავიდან მართულიყო ეს ცენტრალიზებულად, მაგრამ როდესაც მასა გაიზრდებოდა და შესაბამისად მოხდებოდა დიდი თანხების აკუმულირება, შემდეგ გადასულიყო ამ კერძო მართვის კომპანიებში, რომ ეს ლოგიკურად მეჩვენება. კარგი მენეჯმენტიდან გამომდინარე სახელმწიფო. ისე აი წაღან ბექამახსენა ნდობა საბანკო სექტორის მისამართით, ხო და თქვენც დაეთანხმეთ, რომ ესეთი განცხადებები
განცხადებები გარკვეულ კითხვებს აჩენს, როდესაც კეთდება საჯარო პირების მხრიდან და არა ეს არ მithქვამს მე. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ნდობა შეიძლება ხომ შეექმნას. იდეაში ნდობას დაფუძნებული ბიზნესი საბანკო ბიზნესი. პრობლემა. ყოველ შემთხვევაში მე რა ნდობის პრობლემა არადროს ქონია ქართულ საბანკო სექტორს ბოლო 25 წლის განმავლობაში და ნდობა ყოველთვის გააჩნდა ქართულ ბანკებში. დიახ, გეთანხმებით, მაგრამ მე ესეთი კითხვა მაქვს. როდესაც ფინანსთა მინისტრის განცხადება იყო, რაც მოვისმენთ, მე აღარ დაუბრუნდები ამ თემას, რა თქმა უნდა და მეორეს მხრივ, აი მიხეილ სააკაშვილის ყოფილი პრეზიდენტის განცხადებაც მოვისმინეთ იმასთან დაკავშირებით, რომ განცხადებები. კი, შეიძლება ითქვას მთელი სერია ამ კრიტიკული განცხადებების და სოლომონ ისაკი მეჯღანოაშვილებიც უწოდა ქართული საბანკო სისტემის წარმომადგენლებს ყოფილმა პრეზიდენტმა. მე რა მაინტერესებს, აი ესეთ ტიპის გზავნილებში ელექტორატის გულის მოგების ნიშნებს თუ ხედავთ? თუ საერთოდ არაფერს არ ხედავთ? მე როგორც ბანკის მეკითხებით თუ როგორც მოქალაქეს? მე გიპასუხებთ როგორც ბანკირი ამ შემთხვევაში ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ გავაგრძელოთ ის საქმე რომელსაც ვაკეთებთ გავაგრძელოთ ქართული ეკონომიკის დაფინანსება და შესაბამისად მაქსიმალურად კიდევ უფრო ჩვენი მუშაობის სტანდარტები გავზარდოთ. დიახ, აი ციფრების რო ახსენოთ რაღაც ახსენეთ ყოფილი პრეზიდენტის განცხადებები ისაუბრებდა რომ 6-ჯერ გაიზარდა საბანკო სექტორის მოგება მას შემდეგ რაც ქართულ ოცნებამ მოვიდა ხელისუფლებაში კაპიტალიზაცია ბანკების არის საკმაოდ გაზრდილი და მაშინ 13 მილიარდი იყო და ახლა 30 მილიარდია და ცოტა მეტი. როდესაც ნაციონალურ მოძრაობა ხელისუფლებაში და ბატონო მიხეილი იყო პრეზიდენტი, მაშინაც ასე ვთქვათ, ძირითადი მოთამაშეების, რომელიც დღეს საქართველოში არიან, ხელმძღვანელი პირები იყვნენ იგივე, ასე ვთქვათ. რა განწყობა იყო მაშინ მთავრობის მხრიდან და დამოკიდებულება საბანკო სექტორის მიმართ? მე არის თუ არა კავშირში თქვათ მოგების ზრდა და კაპიტალიზაციის ზრდა არსებულ ხელისუფლებასთან და გარიგებებთან, რომელზეც თქვათ მიხეილ სააკაშვილის საუბრობს. მე მოგებაზე არ გავაკეთებდი აქცენტს, მე ვფიქრობ, რომ სრული მოგება გააჩნიათ ქართულ ბანკებს შესაბამისი რისკებიდან გამომდინარე და ბევრი რეფორმა, რომელიც დაწყებული არის ბოლო 15 წლის განმავლობაში და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გრძელდება და ბევრი მნიშვნელოვანი ეს რეფორმის დაწყების გარეშე ალბათ შეუძლებელი იქნებოდა საბანკო სექტორი განვითარებული იყოს დღეს ისე როგორც არის და რა თქმა უნდა არ შეიძლება თქვა ერთი წლის რეფორმის შესაბამისად მოხდარიყო დღევანდელ დღეს მოსულიყავდა აქამდე სექტორი და აუცილებელი არის დაფასდეს ის რაც ბოლო რეფორმები იყო დაწყებული. განწყობას რაც შეეხება მაშინ როგორ იყო ბანკების მიმართ დამოკიდებულება ხელისუფლების მხრიდან? ყოფილი ხელისუფლების ახლა განწყობაში თუ გულისხმობთ თქვენ იცით რომ ყოველთვის საბანკო სექტორი იყო ეროვნული ბანკის რეგულაციის ქვეშ, ან ყოველთვის იყო დამოუკიდებელი რეგულაცია, არადროს მთავრობის ასე ვთქვათ რეგულაციის ქვეშ საბანკო სექტორი არადროს ყოფილა საქართველოში, იყო ეროვნული ბანკის რეგულაციის ქვეშ და მე ვფიქრობ რომ ყოველთვის იყო მკაცრი. მაგრამ ამ სიმკაცრე მოგვიტანა ის რომ განსხვავებით ნებისმიერი ჩვენი ასე ვთქვათ მეზობელი ქვეყნებისაგან ამ სიმკაცრე მოგვიტანა ის რომ არც ყოველგვარი კრიზისი გადავიტანა ჩვენ და ყოველთვის ამ კრიზისებიდან ქართული საბანკო სექტორი ყოველთვის გამარჯვებული გამოდიოდა. კარგი, დიდი მადლობა. ვახტანგ ბუცრიკიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა mums გადაცემაში მონაწილეობისთვის. ყოველ შემთხვევაში სახალხო საბანკო ასე ვთქვათ ნებათაღელვა მაინც გრძელდება საქართველოში და ნახოთ რა განცხადება. მე არ დავარქვევდი ამ ნებათაღელვას, ეს არის ასე ვთქვათ პოზიტიური მსჯელობა და მე ვფიქრობ რომ საინტერესო პროექტებს აუცილებლად ერთად დავაფინანსებთ. საინტერესო იქნება ზოგადად სასტარტო კაპიტალის რეფორმის არსი მინისტრსაც თუ მოვაჩვენთან გადაცემაში აუცილებლად ვკითხავთ როგორ არის ალბათ რომელიც ამერიკაში უნდა გაიმართოს ვიზიტის შემდეგ ალბათ ბატონ მამუკა ბახტაძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარიც. მადლობა ვახტანგ ბუცრიკიძეს და რეკლამის შემდეგ იბრუნდებით პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში. განვაგრძობთ ტელეპიროლის და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში მუშაობას ფინანსთა მინისტრის მიერ ბანკების მისამართით გასული დღეების განმავლობაში გაკეთებული კრიტიკული განცხადებები დღეს ბიზნეს სექტორმა შეაფასა, რომელსაც შინაგან საქმეთა მინისტრთან შეხვედრა ჰქონდა. გარდა ამ კონკრეტული თემისა საუბარი ქვეყანაში არსებულ კრიმინოლოგიურ ვითარებას და ბიზნეს გარემოს შეეხო. რა განაცხადეს დისკუსიის დამთავრების შემდეგ მხარეებმა, ამას ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი გვეტყვის. სალომე, შუადღემში. მოგესალმებით. შუადღემში ტოპის ფინანსთა მინისტრის შემდეგ კრიტიკულ განცხადებას ბანკებთან დაკავშირებით ყოფილი ბიზნეს ომბუდსმენი და ყოფილი ეკონომიკის მინისტრი ახლა უკვე შინაგან საქმეთა მინისტრის რანგში აკეთებს. ბანკები გარკვეულწილად არიან მუხრუჭები, ამბობს გიორგი გახარია და აღნიშნავს, რომ ყველანაირი მუხრუჭი, სადაც უნდა იყოს ის, აუცილებლად უნდა იყოს გადაჭრილი.
საქართველოში ეკონომიკური განვითარების ყველა სახის მოხუჭი უნდა მოიხსნას. რა სახისაც იქნება იდენტიფიცირებული ეს ერთი. ჩვენ ძირითადი პრობლემა გახლავთ რა? ჩვენი ძირითადი პრობლემა გახლავთ იმაში, რომ ჩვენ არა მხოლოდ ეკონომიკური გადმოსახედიდან, არამედ მათ შორის უსაფრთხოების გადმოსახედიდანაც ეს ქვეყანა უნდა შევქმნათ, გავხადოთ, უნდა გადავაქციოთ გამოწვევების ქვეყნიდან შესაძლებლობის ქვეყნამდე უნდა მივიდეთ. ეკონომიკურ თვალსაზრისით. ამიტომ ყველა სახის მოხუჭები, რომლებიც არის საბანკო სისტემაში იქნება, ყველას კარგად გვესმის, რომ დამწყები კომპანიებისთვის კაპიტალზე წვდომა არის უმნიშვნელოვანესი პრობლემა მათი განვითარებისთვის. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ იქ სადაც შესაძლებელია ამ პრობლემის მოგვარება, უნდა მოვაგვაროთ მათ შორის საბანკო რა. ზოგიერთ კონკრეტულ შემთხვევაში არის, ზოგიერთ კონკრეტულ შემთხვევაში პირიქით არის საკმაოდ სერიოზული მამოძრავებელი ზალა ეკონომიკის განვითარების. აქ ერთ მნიშვნელოვნად არ შეიძლება საუბარი. რა თქმა უნდა, მცირე და საშუალო ბიზნესის კომპონენტში აბსოლუტურად ერთმნიშვნელოვნად შემიძლია ვთქვა, რომ საჭირო უფრო მეტი ყურადღება განსაკუთრებით ფინანსებზე ხელმისაწვდომის კონტექსტში. შინაგან საქმეთა მინისტრი დღეს არ ყოფილა ერთადერთი, რომელიც ბანკების მიმართ კრიტიკული იყო. ფინანსთა მინისტრის განცხადებებს ნაწილობრივ ეთანხმება ბიზნესმენი ცეზარ ჩოჩელი და ამბობს, რომ ბანკების მიერ სხვა ბიზნესებში შესვლა კერძო სექტორს რთულ მდგომარეობაში აყენებს. საინტერესო განცხადება გააკეთა დღეს ბიზნეს ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტმა და ბიზნესმენმა სოსო ფხაკაძემაც კითხვაზე, არიან თუ არა ბანკები ეკონომიკის მუხრუჭები, ის ამბობს, რომ ამ შეკითხვაზე ახლა პასუხი არ აქვს. ფინანსთა სამინისტროსთან მინისტრთან გვაქვს ნოდევი კომუნიკაცია და ყველა თემასთან დაკავშირებით ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ჩვენი პროფესიული აზრი გამოთქვა და ამასაც მომავალში გამოთქვათ ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენი აზრი იქნება საერთო აზრი. ეკონომიკის მუხრუჭი ქვეყანაში ბანკები დღეს? მე ამას ამ წუთში ვერ გეტყვით, ეს ყველაფერი კიდევ ალბათ მოხდება. არა, ეცეთ ბატონ მამუკას ესე პირდაპირ ეს არ თქვია ჯერ აქედან დავიწყო და მეორე კიდევ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველაზე კარგი რაც ხდება ასოციაციის ირგვლივ არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კონსტრუქციული, საგნობრივი პროფესიული ურთიერთობა ხელისუფლების ნებისმიერ წევრთან. ნაწილობრივ ვეთანხმები, რაც აბსოლუტურად მართალია, იმიტომ რომ ცალსახად უნდა იყოს გამიჯნული სფეროები, რას უნდა ემსახურებოდეს საბანკო სექტორი და რას უნდა ემსახურებოდეს რეალურად ბიზნესი. დღეს ფაქტიურად გამოდის, რომ ერთი ბანკის ხელში თავმოყრილია ჯანდაცვა, ფარმაცია, აბსოლუტურად თითქმის ყველა დარგში არიან შესულები და ეს არც ერთ ნორმალურ ქვეყანაში მასე არ ხდება და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს ქმნის პრობლემას ეკონომიკური განვითარების ქვეყანაში. ფინანსთა მინისტრის განცხადება, რომ ბანკები ეკონომიკის მუხრუჭები არ უნდა იყვნენ, მხოლოდ სტარტაპების დაფინანსების კონტექსტში აღიქვა VTB ბანკის ხელმძღვანელმა არჩილ კონცელიძემ. ის ამბობს, რომ სტარტაპების დაფინანსების მიმართულებით გარკვეული პრობლემები არსებობს. მამუკა ბახტაძის გამოსვლა შევაფასებინეთ Global Benefits Georgia's ხელმძღვანელს ნინა კობახიძესაც. დღეს ამ მიმართულებით შედარებით მკვეთრი იყო ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი გიორგი ჭირაკაძე. ზოგადად უფრო მე აღვიქვი და მივესალმები იმ ფაქტს, რომ სასტარტო კაპიტალის ესე ვთქვათ წამახალისებელი ღონისძიებები უნდა დაიწყოს, ნამდვილად არის ნებისმიერი სტარტაპერის პრობლემა დღეს სესხის აღება და ეს არის ცალსახად ამას თავად ბანკებიც მე მგონი თავს აღიარებენ კიდევაც. ზოგადად გავსაანალიზებელი მგონია უფრო მოგება როგორ შედგება ბანკების, საიდან არის ეს მოგება, კომისიების მოცულობით თუ დღეს ასეთი ეკონომიკური მდგომარეობა, ალბათ პრინციპში ეს უნდა ამის გაანალიზება უნდა მოხდეს. და შემდეგ უკვე ბანკებს ან მეტი უფრო სოციალური პასუხისმგებლობა მოითხოვს და შემდეგ ცალსახად ბანკები ვერ იქნება ქვეყნის ეკონომიკური ესე ვთქვათ მუხრუჭი. აქ იყო სტარტაპებზე ლაპარაკი და კიდევ ერთხელ ვიძახი რა, ბანკები ამ შემთხვევაში სტარტაპებს ვერ აფინანსებენ ხშირად, იმიტომ რომ ეს არ არის მიღებული პრაქტიკა საერთოდ საბანკო სისტემაში. ამისთვის სხვა ინსტიტუტები არსებობს და ალბათ ამაზე იყო ლაპარაკი, რომ უფრო რომ ამის შესაძლებლობა არ გვაქვს არც ტექნიკური, არც რისკებსაც ვერ ვიყავთ, იმიტომ რომ რეგულატორი ყავს და ასე შემდეგ. ამისთვის სხვა ინსტიტუტები არსებობს. რაც შეეხება საპროცენტო განაკვეთებს, საპროცენტო განაკვეთების მკვეთრი ვარდნა ხდება. საბანკო სექტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანაში სექტორი და ძალიან დიდი სიფრთხილე არის საჭირო საბანკო სექტორთან მიმართებაში არის საუბარი. ამავდროულად მე ძალიან მკაფიოდ მესმის ფინანსთა მინისტრის, როდესაც ის საუბრობს სტარტაპებზე, იმიტომ სტარტაპების დაფინანსებაში თქვენ
გაიგეთ ბანკის წარმომადგენლების მხრიდანაც შეუძლებელია რომ ბანკი ისე იყოს ჩართული როგორც ჩვენ ყველას გვინდა, ამიტომ ორი მხარე აქვს ამას, ბიზნეს ასოციაცია ამას რასაკვირველია აკვირდება, ჩვენ ვხედავთ რომ არსებობს ერთი მხარეც ამ შეფასების და მეორე მხარეც, მაგრამ მე ერთ რამეს გეტყვით როგორც ბიზნეს ასოციაციის ამ შემთხვევაში წარმომადგენელი, რომ საბანკო სექტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი სექტორი და ძალიან მნიშვნელოვანია სიფრთხილის გამოჩენა, როდესაც პოლიტიკოსები აკეთებენ განცხადებას საბანკო სექტორთან დაკავშირებით. VTB ბანკის პრეზიდენტს საქართველოში ვკითხეთ დაგეგმილი ცვლილებების შესახებაც, რომელთა მიხედვით გარკვეული შეზღუდვები უნდა დაწესდეს სესხების გაცემაზე და ეს დამოკიდებული უნდა იყოს სესხებლის შემოსავალზე, როგორც აღმოჩნდა, ბანკირი ამ მიმართულებით რეგულირების საჭიროებას ხედავს. რაღაცა რეგულაციები უნდა არსებობდეს. სამწუხაროდ არ არის per capita GDP-ი საქართველოში არ არის მაღალი, არ არის ძალიან მდიდარი და მაგრამ ძალიან გადაკრედიტებულია ხშირ შემთხვევაში ზოგი მოსახლე არსებობს სტატისტიკით რომ ზოგს აქვს 9-10 ინსტიტუტში სესხი. შესაბამისად ეს რეგულირება აუცილებელია. ეს არ არის მარტო საბანკოზე ზოგადად არის ლაპარაკი. სადღაც რეგულირება აუცილებელია რა. რაღაცა შემოსავალთან დაკავშირებით უნდა იყოს აუცილებლად რაღაცა კონტროლი რომ ადამიანმა არ იყოს იმაზე მეტი რამდენსაც ეს არის. ხშირ შემთხვევაში განათლებაც არ აქვს ამის ხალხი და ამაზე ზედმეტ რისკებს იღებენ, ძალიან დიდად, ძალიან ოპტიმისტურად არიან თავის მომავლისთან განწყობილი. დღეს შინაგან საქმეთა მინისტრისა და ბიზნესის შეხვედრის მთავარი საკითხი ქვეყანაში დაგეგმილი რეფორმები იყო, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყანაში ეკონომიკურ სტაბილურობასაც მათ შორის. ერთ-ერთ პრობლემურ საკითხად ბიზნესმა მინისტრთან დააყენა ენერგეტიკული პროექტები, რომლებიც ზოგიერთ შემთხვევაში მოსახლეობის პროტესტის გამო ვერ ხორციელდება. როგორც ჩანს, ბიზნესმა შინაგან საქმეთა მინისტრისგან ამ მიმართულებით გარკვეული გარანტიები მიიღო. ეკონომიკის განვითარებისთვის უსაფრთხოება და მართლწესრიგი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი განსაკუთრებით იმ ეკონომიკის სტრუქტურაში, რომელიც ჩვენ გვაქვს, გულისხმობ რა თქმა უნდა ტურიზმს, საერთაშორისო ვიზიტორებს, ტრანზიტს და ასე შემდეგ. ამ ნაწილში ჩვენ გვესმის რომ უსაფრთხოება არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ეს იყო ძირითადი ჩვენი თქვათ საუბრის თემა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კაფიოდ დააფიქსირა რომ ის იმ ნაწილში სადაც ბიზნეს ინტერესი არის დასაცავი აუცილებლად დაიცავს. ჩვენ ყველა კარგად გვესმის რომ ეს ძალიან ისეთი რთული თემა, საკითხია, მაგრამ იმ კონტექსტში სადაც ჩვენ ხედავთ რომ ქვეყნის ეკონომიკა შეიძლება დაზარალდეს, ბიზნესი შეიძლება დაზარალდეს და შინაგან საქმეთა სამინისტროს როლი არის ჩვენ კაფიოდ მივიღეთ ბატონ გიორგისგან პასუხი რომ ის აუცილებლად იქნება ბიზნესის მხარდამჭერი. ღონისძიების დასრულების შემდეგ აღინიშნა, რომ საქართველოს ბიზნეს ასოციაციასა და შინაგან საქმეთა მინისტრის შეხვედრა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში არ შემდგარა. ბიზნესი ამ სამინისტროსთან თანამშრომლობას მომავალშიც აპირებს. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში საუბრობდა ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი. მადლობა მას და საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა ბრიტანეთის ყოფილი პრემიერის დევიდ კემერონის ინიციატივის Good Governance Fund-ის განხორციელებაშია ჩართული. ინიციატივის მიზანი იყო განვითარებითი ქვეყნებისთვის გაწია დახმარება, რათა ასეთ ქვეყნებში წარმოებული პროდუქცია გათანაბრებოდა ევროპულ სტანდარტებს და ასეთი ქვეყნების კომპანიებს საშუალება ჰქონოდათ ევროპის ქვეყნებში ექსპორტის. კონკრეტულ პროექტებზე და პალატის სხვა გაწეულ და დაგეგმილ სამუშაოებზე სავაჭრო პალატის მომსახურების და რეგიონული განვითარების დეპარტამენტის დირექტორი გრიგოლ ბაიბურთი ჩაგვეყენებს საქმის კურსში. შევადომ შტუეს ბატონო, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დასაწყისში ამ ინიციატივაზე რომ ვისაუბროთ, რა ფორმით ეხმარებით ეს თქვათ რომ გათანაბრდეს ევროპული სტანდარტებთან ჩვენი ქართული პროდუქცია. ეს პროექტი დაიწყო დაახლოებით 1 წლის წინ. პროექტის ინიციატორი იყო ბრიტანეთის საელჩო და კარგი მმართველობის ფონდი. პროექტის იმპლემენტატორი იყო PwC და საელჩო სამრეწველო პალატა. პირველ რიგში ამოცანა იყო სექტორის არჩევა. შეგნებულად ავირჩიეთ ისეთი სექტორი სადაც არ არსებობს არანაირი გაერთიანება, ასოციაცია, ეს არის შემფუთველების სექტორი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. ამ ინდუსტრიას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. ჯგუფის შეგროვების მერე დავიწყეთ მუშაობა კონკრეტულ ამოცანაზე. ეს ამოცანის არსი იყო ის, რომ 8 თვის თავზე ჩვენ მიგვეღო ტექნიკური დოკუმენტი, რომელიც იქნებოდა ევროსტანდარტებთან შესაბამისი. ანუ არანაირი სტანდარტის გარეშე, ანუ ყველანაირი სტანდარტის გარეშე მიმდინარეობდა აქამდე მუშაობა? პრაქტიკულად სტანდარტების გარეშე მუშაობდნენ.
უბრალოდ მე ვგულისხმობ იმ სტანდარტებს, ანუ იმ სტანდარტების გარეშე მუშაობდნენ, ანუ მათ არ შეეძლოთ თავისი პროდუქციის ექსპორტი ევროკავშირის ქვეყნებში. და ეს გზამკვლევი, რაც იგულისხმება, ალბათ ეს დახმარება, როგორ მიაღწიონ ამ ექსპორტს თუ რა სახის ინფორმაციას აწვდის ეს გზამკვლევი? ეს გზამკვლევი არის ტექნიკური დოკუმენტი, რომელიც აძლევს ამ სექტორში მოთამაშე კომპანიებს იმის საშუალებას, რომ გაიტანონ თავისი პროდუქცია ევროკავშირის ბაზარზე. რამდენი კომპანია სამუშაო ჯგუფში? თავდაპირველად იყო 10 კომპანია, დღესდღეობით 4 კომპანია არის, რომელმაც შეიმუშავა ეს დოკუმენტი, ანუ რომელიც დღეს უკვე მუშაობს ამ ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად და მათ უკვე შეუძლიათ ექსპორტზე გატანა თავისი მექანიზმები, რაც ეხმარება მათ ექსპორტზე გატანაში რა არის? ამ შემთხვევაში პირველ რიგში არის სტანდარტები, ანუ სტანდარტიზაცია და იმ ტექნიკური ნიუანსების ცოდნა, რომელიც ანუ ამ პროექტის მერე მათ დარჩება. ანუ ეს ცოდნა დარჩა მათ და შესაბამისად მათ და ასევე პალატას, რა თქმა უნდა, და შესაბამისად მათ უკვე შეუძლიათ მომავალში ახალ ჩართულ მოთამაშეებს გადასცენ ეს ცოდნა. შემდეგი ეტაპი ვთქვათ რა არის, ანუ შემდეგი ეტაპი მეორე ფაზა ესე ვთქვათ არის ასოციაციის შექმნა. დღეს ამ შეხვედრაზე საბოლოოდ გადაწყდა, რომ ასოციაცია შეიქმნება უახლოეს მომავალში. შესაბამისად, უკვე ამ ასოციაციას შეეძლება თავის პრობლემატიკაზე უფრო აქტიური მუშაობა, თავისი პრობლემატიკის პოზიციონირება და ამ პრობლემების გადაჭრა უფრო ეფექტური გზებით. სხვა, ასე ვთქვათ, მიმართულებით სხვა სექტორი თუ ყავს შერჩეული, რომელიც ამ პროგრამაში შეიძლება ჩაერთოს. ბოლო 1 წლის განმავლობაში ზოგადად ჩვენ აქტიურად მუშაობთ პალატა საერთაშორისო პალატა ასოციაციების შექმნაზე და ასოციაციების ინსტიტუციების განვითარებაზე, დარგობრივი ასოციაციები. სამი ასოციაცია შეიქმნა ჩვენი მხარდაჭერით. და რა შედეგები აქვს? ბოლო 1 წლის კივის ასოციაცია, მწვანელთა მწარმოებების ასოციაცია და ბოლო ასოციაცია, რომელიც შეიქმნა არის მეფუტკრეთა ალიანსი დასავლეთის, რომელიც არის ყველაზე აქტიური ასოციაცია, ესე რომ ვთქვათ, დღესდღეობით. რომელიც შეიქმნა ჩვენი მეშვეობით, არის დაახლოებით 180 წევრი ამ ასოციაციაში და ძირითადად ამ ასოციაციების შექმნის ძირითადი მიზანი და ამოცანა არის ის, რომ დავეხმაროთ ჩვენ და ასევე თვითონ ერთმანეთში მუშაობით თავისი ყველანაირი პრობლემის პოზიციონირების, იდენტიფიცირების და მერე გადაჭრა. კი ბატონო, დიდი მადლობა. სამწუხაროდ მეტი დრო არ არის, თორემ სასაუბრო კიდევ შეიძლებოდა რომ გამოგვენახა არაერთი თემა. დიდი მადლობა ბატონო გრიგოლ ბაიბურთი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ჩვენ ვასრულებთ 15 საათიან გამოშვებას 22 საათს და 45 წუთს შევხვდებით ერთმანეთს დროებით. მადლობა რომ გვიყურეთ და გვისმინეთ ჩვენს პარტნიორ რადიოებს. ნახვამდის.